საქართველოში ვეტერინარიის მსოფლიო დღე აღინიშნება. ვეტერინარებმა პროფესიული დღე თბილისში მასშტაბური კონფერენციით აღნიშნეს. მონაწილეებმა 2024 წლის პრიორიტეტული მიმართულებები განიხილეს და სხვადასხვა დაავადებასთან მიმართებით არსებულ ახალ რეგულაციებსა და მიდგომებზე იმსჯელეს. ღონისძიებაზე ვეტერინარებმა, ფერმერებმა და სტუდენტებმა მომხსენებლების პრეზენტაციები მოისმინეს. მათ შორის ახალი რეგულაციებისა და მიდგომების შესახებ ბრუცელოსთან, ტუბერკულოსთან და ლეიკოსთან დაკავშირებით. წელიწადში 6 მილიონზე მეტ манипуляციას ატარებენ ჩვენი ვეტერინარები და მნიშვნელოვანი როლი შეაქვთ ადამიანის და როგორც ადამიანის ასევე ცხოვრების ჯანმრთელობის გაუმჯობესებისათვის. მნიშვნელოვანია ჩვენი როლი ამ შემთხვევაში სამინისტროსი ის რომ მეტი პოპულარიზაცია გავუკეთოთ და მეტი მიმზიდველი გავხადოთ ეს პროფესია. ცხოველის ჯანსაღად ყოფნა არის აისახება ადამიანის ცხოვრებაში, სურსათის უნებლობაში და ჯანსაღ პროდუქტში. ამდენად ეს რგოლი კარგი ლოზუნგია წელს სწორედაც რომ ვეტერინარი ექიმი ჯანდაცვასთან ერთად არის მნიშვნელოვანი რგოლი.